საქართველოს ევროკავშირთან და ნატოსთან დაახლოებაზე ისაუბრეს რუსთავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეკრებილმა ახალგაზრდებმა. საქართველოს სტრატეგიული კვლევების ინსტიტუტის წარმომადგენლებმა შეხვედრაზე დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც მოაწყეს. შეხვედრა მიზნად ევროკავშირთან ინტეგრაციის კუთხით საზოგადოების ინფორმირებულობას ისახავს მიზნად, მსგავსი შეხვედრები საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში გაიმართა. საქართველოს სტრატეგიული კვლევების ინსტიტუტის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის ხელი შეუწყოს მაქსიმალურად საქართველოს ევროპულ მომავალს. ის რომ ჩვენი დაახლოება როგორც ევროკავშირთან, ასევე ნატოში გაწევრიანებაც ამ თვალსაზრისით იყოს წარმატებული. ეს რომ ასე იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოება, განსაკუთრებით ჩვენი ახალგაზრდობა, ძალიან კარგად იყოს ინფორმირებული და გაცნობიერებულად უჭირდეს მხარს ამ პროცესს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ რუმინეთსა და მოლდოვეთს შორის კავშირი, ის რომ ჩვენ არის ზუსტად პარალელი გაივლო, იდენტური არის საქართველოს შორის რუმინეთის და მოლდოვეთის პრობლემა. ეს მნიშვნელოვანი იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციიდან მოსულები, ჩატარდა ფილმის ჩვენება და ვისაუბრეთ ამ თემაზე.